საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა მემორიალთან დღეს ომის ვეტერანები, დაღუპულ ჯარისკაცთა მშობლები და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები მივიდნენ. მათ პატივი მიაგეს გმირთა ხსოვნას და მემორიალი გვირგვინით შეამკეს. მემორიალთან შეკრებილმა დაღუპულ გმირთა დედებმა ომის დეტალები გაიხსენეს. დაღუპულთა ხსოვნას პატივი ქართული ოცნების ახალგაზრდულ მართვამ და კოალიციის დევნილთა კომიტეტის წევრებმაც მიაგეს. მემორიალთან იმყოფებოდა დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო გურჯაანიც, რომელმაც აფხაზეთსა და საქართველოს შორის ჩატეხილი ხიდის აღდგენის შესახებ ისაუბრა. აფხაზეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობის აღდგენაზე საუბრობდნენ დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებიც.